Ანდა ვიდეოს სპონსორია Hell Story. აღწერაშია ლინკი. აქ გადახოთ მე პარტნერში, გამოიყენეთ პრომოკოდი SABEX. კონფერმ დააჭეთ და მოგეცემათ 60 ცენტი იზიზე. ამ 60 ცენტით გადახოთ მე კლასიკ შენ coin flip-ზე ორნაირი სათამაშო game mode-ები. ვისაც gambling შეგიძლიათ ითამაშეთ და რა ვიცი, მინდა წამეტები გისურვოთ და გამოიტანეთ მე და რა ვიცი, ხალისეთ ამ სკინებით რა. ეხა კი მოდი ვიდეოში. მოგესალმებით, როგორც მე წარმოგიდგენთ, CS:GO იმ დათასთან ერთად. ჭო. მოგესალმებით ყველას, მე ვარ Data, AKA Data. შენ კამერას უყურები ჯერ, მან არ გამაგიჟე, ისე. დღეს თამაშობთ ტრეინის მაპზე, რა და ნახოთ, აბა რა, რა ტრეინი კაცო. ვერტიგო. ხარხო ესეთი მაქინჯი. ხარხო ესეთი მაქინჯი არ ვარ, პოსტა ის არის, კამერა მიდიდებს თავს. და სპატარ ბოშად გავასმენ ხოლმე. და მიჭედავს. მიჭედავს. თავს ვიყავ. გადი. ისა დავტროე და აუღავე როგორ მომძლდა საერთოდ საუკი გვერდი და ხახ ცოტა მიჭედავს, ან 150 FPS-ზე არ უნდა ჭედაოდეს. მიჭედავს 100-ში მე საათი. ხაცა ჭიის. ჩემი რიუმს მიაქვს ბევრი. კამერასაც ამიდონატებ და ისეთ ვიდეოს. ფოტო ოპერ ზოპარკობდა ეს. ახალია. მოდი ვა. გაუძერ რონალდო. დაში. ვა, ამ შემოვიდა, შემოვიდა გადი. უკვე მოდის. უკალერტი, უკერტი, ნარ მეგონი, მეგონი, მეგონი. ცოტ, ხუი. ჩუჩუჩუ ყველაფერი ფორმეტი რონოირო ბიჭო 72 გავარტყი აი ეს რა ე ბიჭო რა იმენ ზანგი მანდა ჩემი არ გამოიწერეთ მეგობრებო ხო ასევე ჰისტორიის ლინკი არ დაგავიწერეთ რა ვიცი და დათას ლინკი აღწერაში იქნება ორივე აღწერაში იქნება და რა ვიცი რა თქვენიც და How to be AFK? Yeah. დაიწყო თამაში. გავარტყი. მოდი ვარ. ერთობიდან. დამოდა. დაიცა და მოდი ვარ, მანდა ვარამში. მომკლა. სადარ მითხარი? არ გახვიდე. ანდა ისე ახენი გამოვიდეს და ისე მე აქნა მევეს და იცადე. გავატი. არ გავროშ. ეხან ახე მე აქნა და დაუშვი. ისე ახნა გამოვალახე. მე ვიცა, სვაპირებ. ათ არის. დააცადე, დრო გაიყვანე. ანუ მე აქნა დავდგე და იცადე. ეხა ახე მოდის მეგონი. ჩუ. ეს ქო სამ. საო ბრა. ბევრი არ. არა! აა, ორივე, ვერტი, ვერაფერ გავატო. არ ვიყავ მზადრო მასო. დამინც რა. კაროჩე რა. დამძლეული. და ესეთი ჩელენჯი მაქვს რა. გამო. ესეთი კილი გქონდა ჯეჯებით. ვისაც ყველაზე მეტი კილი იქნება ის დააპოსტებს მეორეს ნებისმიერ რამეს ან ცენზურის ფარგლებში Facebook-ს იმაზე story-ზე გინდა? არა, იყო პრობლემა. პირდა პირ დააპოსტო. ხო. ხომ დააპოსტო? აა, მე? არა, მე არა. კაი ბაზარი არა ცენზურის ფარგლებში. ხო, კარგი, ჩამომაკინა ცოტა. ჩა. გადავარდი. მანდი ყოველ კაცს. დააკერი რამე? მერე. ხერა უწები. აქ არი. მანდ არი ჩუ. მაგათ თუ იქა. აქ ძევით. ძევით არი, მაგრამ მოვიდა. გო
ვა მასალთა მინუს 15 აუ მე ვერ დაფარო მე მოკლას მეტა ვერ მოკლა მოკალი ეგა არა ასტია ჩამო არა ასტი თუ იქნება უნდა ჩათვალო არ ა კაი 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 თორქია ჩაითვალო ხოხდები გერონტი თუნაით გერონტი თუნა ფლეში მესროლა ეგში ჩათვალა ხო ბავშვი მე მაგარი ყაზან კიდია ხარ აქ არის მოიმე სიმართლე ვიტყა შენ შეიძლება უფრო მადარდებს მოკალი ერთი არა ჩუ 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 მოიმე თამ შენ მოკალი ა იმენა ის მეხმარება ბრატ ის მეხმარება თავი მოიმე თავი მოიკლა მეხმარება ანუ 3 კილი მაქვს აია მე გაგოლე კაი. ნაის. კაი რა. მოყვერ ხარა. შენი ამათი მოიწა. არ გადავარდები. აქ არ არის. სადიყავ, არ მოყვე. მოიწა ფლეშ ფესვი. ჩვენ უკან იყურა გენაცვალე. აქ არის. მოკდი, ხო, მოკდი. მოკდი. აა, 45 გავარტე. აი, ჩვენ მეც კი ამასაც მოკლა მეც გამიხარდება, მაგრამ ხალხო, რა უნდა გთხოვთ ეხა, რა ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ძალიან, ძალიან, მართლა ამბობ, ანუ. ჩვენ ახლა მოწერას აბა ეგ რატო გაუჭდება ყოველთვის. ხო, ანუ რა მაინტერ, რა უნდა გითხოთ ეხა. როგორც ვიცი, თქვენ დალაიქება შეგიძლიათ რა და დალაიქეთ რა ვიდეოები და უფრო კაი კონტენტი და უფრო კარგი და კაი და კაი, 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 კაი გამოვა რა. ისე რომ დალაიქეთ. ახარი ორივე მოი მე ავეპეს აიღებენ ახლა ორივე მანდარი დამინც რა მაგდა შეგდები ეს ავეპე კარგა არ გაფიქო მოჩა ავეპე პარაუში ნაის აღო აღო იარ ვარ პიროზე ნაგონი ნახავარ გადი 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 და მოკლავ გადი გადი წავყევ წავ ერთად ერთად ესე გავი წამოყევ არ ხელავარ და უნდა ჩავიკუზო შენ რომ გახვალ გადი დაენახე აია შემო აქ არის სადღაცა გადახტა ესე მოი მე რატო მოკალი მოი თუ ესე შენ რატო და ქილი დაგაკლა რომ მოკალი ე არ უშლება ეხა კი იცლება ეგ არ უშლება არა ბრო რაპონტია შემომკალი და როგორ არა 5-5 კაიოს ძალით მომკალი ბლა ხოლმე ძალით მომკალი მაგითო შენთან არიან საბა შედაგეშინი აუ რა იყო რანაირად ისმიან ჩი ეს მეორე მაგარი ლოუა მაგრამ შენ სკაი ლოუა ეს კოჩი იმიტომ მეგობრებო რომ ისა იხვევა ეს შნურია ესე და ტრინკს და მაქიმა ჩანთაში რა რა გიდებს ეგეც და ჩანთაში უკან მოგიგიდია აუ ვერ ხედავ აი აი არა აუ მე უკან გავიხედე კამერაში მოი მაშინი. კატი ბიჭო რა გეშინია შე ავად ხო არ ხარ. ო ამის. მოჩიჩუ. მოდი შე გადა. არა, შენ გაკეთე. მიდი, გადახტი, გადახტი და მოდი. ბატ მიდი ჩადე ხო ვიდეოსთვის ჩადე, ვიდეოსთვის ჩადე. შენ ეგრე.
ერთი აქეთ არის. მე ვხედავ, სორი. სოძევით. მაშინ მეორე თან იქნება აბუქტეს ერთმანეთს ესე გამოდის. არ მეორე იქნება. შენ სადა ფანტა ბიჭო, არა ვიცი, მომიც ვიგები. კიდია შენ შენ დადა გაპოსტინო. აქ ჩაიკუზე, აი ყუთა ჩაიკუზე, მოდი, მალე მალე. არა არა. არ შეხვიდე, არ შეხვიდე, ჩაიკუზე, ჩაიკუზე, ჩაიკუზე. ადე? ადე. უა, გამიფლეშა, იყავი ეგრე. ახვედი. მოდი, ჩაიკუზე, ჩაიკუზე. ადე. არ არიან, წადი. წადი. სილო, მარა. აი, რანაირად ის შუმეთ გავარდ. მე კიდე მოვყალე. საო. ეს ვინმე გავარდა? მაგრამ მე საო რაუნდო დაერწამა. აი, ტიპები არიან ბოლონის კემპერები. წავყევ ქემოდან. მოყვალე. თქვი ჩვენ არ ყოთ კემპერები. რა უნდა გიჩენია იყიდო რა. აი, ჩვენ ამას თუ დაგემორვი. ამას თუ ხამაკი ქორე ხოს, მაგრამ სამი ხამე თუ 3 კილო გავაკეთო? აი, ხო იცი შეუძლებელია. წავაგე და ის ხომ მოიგებს. არა, რა 3 კილო. გავაცხი რა და ჯიჯი. ანუ შენ მოპოსტინე ხომ? დიახ, შენ ეს ხელ წააგე გიორგი. რა მინდოდა ხახო რომ შევთავაზე? რომ მეთქი წამოთქვის. აი წამ. აი, ეხა რა შვები? შედი Facebook-ზე? არა, ჯერ შედი YouTube-ზე. YouTube-ზე შედი. ჩემი არხლინკი დააკოპირე. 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 აა, მოიცე ჩემი ჩემი. აა, მერე. დაკოპირე, გამოიწეს ჩემი არქი მეგობრო. ხა გადადი Facebook-ზე. გადადი. გადადი, ხო? და შედის story-ზე, create story. Story. აქ არის story, აქ. აჰა. არ შემიძლია კაი. აი ეკო. აჰ, ბიჭო, text story, ხო? არა, ფოტოც და ხო, ფოტოც text, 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 text. ეგრა, ეგრა არის. და რადუდუ. დაწერე ჩემი, ესა გამოიწერეთ. თუ დედა გიყვარ. არა, ეგ არა, სამეს შეიძლება. დაბო, ფეხებზე კიდია დაპოსტე. გახსოს მე წინაზე რა დამაპოსტინე. ჩაწერე ჩემი ლინკი. აი, სო. დაპოსტე? დაპოსტე. თუ არა, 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 არანაირი ჩემ მე არ მიმიწერია მაგის. სო, გამოშათო story. მალე. რედაქტირებას დავა. აი, აი, მალე. მე რა დამაპოსტინა, მეგობრებო, მაგაზე არაფერი არ მიწუწუნია. და ეს გამოსიერებული ბიჭო, ანუ იცი რა, რა უაზრობა წე ტექსტია ხო ხტები რა და უაზრობაა და მაგით დაგაპოსტინე. დას დაიქრინიებოდი. იმას იმაგი ყავ. მიდი, შეარტო story. მალე ხარა. ეს ვიდეო მალე უნდა დავდო. ეს 2 ჩაბარებულია. საღოს. მაისა მე სადა დაიმშვიდობ ეხა, მე ხوار დაიმშვიდობ ეს რა. დაგიფშვიდო. გამოიწერე თუ დედა გიყვართ. ჩავაბარე და მაინც დაგავშვიდობოთ. და დაგავშვიდობო, კი ბატონო. წავაგეთ ერთ წეს ხელი, მაგრამ ახალი სხვა იყოს მონა. კაი, კარგად იყავით და რა ვიცი, იმედია მოგეწონებათ, ასევე TikTok-ზეც ძალიან მალე გამოვა, ამ ვიდეოს მერე გამოვა და დაიყავით მაგისთვის რა. კარგად იყავით ახლა და ნახოთ შემდეგში. ავაჰეთ. კარგად.